ჩვენი ქვენს შესანიშნავ სააგენტოში რეპორტიორში მოსვლის მიზეზი გახდა ის ინიციატივა, რომელიც მოდის ახალგაზრდებისაგან და რომელიც ერთ-ერთი შესანიშნავი წარმომადგენელია ზვიად თომარაძე. ისინი შეწუხებული არიან ქართული მიწის ბედით, შეწუხებული არიან იმ კანონის პროექტით გაცნობის შემდეგ, იმ მდგომარეობით, რა მდგომარეობა შეიძლება წარმოიშვას ჩვენთან ქვეყანაში. ეხება საკითხს მიცვლებებისა და დანაბატებების შეტანის თაობაზე, რომლებიც უცხოელებისთვის მიწის საკუთრებაში შესყიდვის რეგულაციებს ეხება. თავიდანვე მინდა განვაცხადო, რომ ჩვენ წინააღმდეგი არა ვართ, რომ მიწა გასხვისდეს უცხოელებზე. აბრამიდან დაწყებული დღემდე მიწა ყოველთვის და ყველგან, ესე იგი, სხვისდებოდა. მაგრამ მიუხედავად ამისა, თანამედროვე სამყარო მიწის თავისუფალ გასხვისებას უცხო ქვეყნის მოქალაქეებზე განსაკუთრებული სიფრთხილით ეკიდება. საკვები რესურსების შემცირება, თავად მიწის მდგომარეობა, ადამიანის ანთროპოლოგიური ზემოქმედება მასზე იწვევს იმ შეშფოთებას, რომ ნაციონალური სახელმწიფოები და მთავრობები არ უნდა იყონ შეზღუდული უცხოელებზე მიწის გადაცემის თვალსაზრისით ერის და სახელმწიფოს სასურსათო რესურსების თუ გამოკვების უზრუნველყოფის თვალსაზრისით. ნებისმიერ ქვეყანა და ჩვენ დღეს სპეციალურად მოვიტანეთ აქ მსოფლიოს 50 მაღალ განვითარებული და დემოკრატიული ქვეყნების კანონმდებლობებიდან ამოღებული ძირითადი, ესე იგი, ხედვები, პრინციპები უცხოელებთან მიმართებაში და ნათლად ჩანს, რომ აი ეს საკითხი აი ყველგან ასეთი მკაცრი რეგულაციებით გამოირჩევა. კანონის პროექტი, რომელიც მომზადებულია იუსტიციის, ეკონომიკის სამინისტროს და სხვადასხვა უწყებების წარმომადგენლების მიერ, შემიძლია ვთქვა, რომ ყოველგვარი ანალიზის გარეშე, ასე იგი, გვთავაზობს აი ასეთ, ასე იგი, კანონის პროექტს, რომელმაც შეიძლება ბევრი ძალიან მძიმე შედეგი მოუტანოს ჩვენს ქვეყანას. უპირველეს ყოვლისა, რა არის გაანგარიშებული ეკონომიკურად, რას მოგვიტანს ეს? რომ ნახოთ ევროპის განვითარებული ქვეყნების კანონმდებლობები, პრაქტიკულად ყველგან წერენ, რომ მიწას იმ შემთხვევაში გაასხვისებენ უცხო ქვეყნის მოქალაქეებზე, თუ ამის სოციალური, ეკონომიკური და პოლიტიკური საჭიროება არსებობს, ესე იგი, ქვეყანაში. ასე აქვს ბალტიის ქვეყნებს, ასე აქვს დასავლეთ ევროპის, ესე იგი, ყველა განვითარებულ ქვეყანას. ახალ გაწევრიანებულმა წევრებმა ევროკავშირისა, ყოფილი სოციალისტურ ბანაკის წარმომადგენლებმა პრაქტიკულად თითქმის 2000-წლიანი, ესე იგი, მორატორიუმები გამოაცხადეს, სანამ არ დაალაგებდნენ მდგომარეობას საკუთარ ქვეყანაში. და რას გულისხმობს ეს? რომ უნდა შექმნოდა ფერმერს, გლეხკაც, ისეთი გარემო, რომ მას, ესე იგი, მოგება ქონოდა და იგი ფეხზე მდგომარეობდა და მას თანამედროვე ტექნოლოგიები ქონოდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენ მთელი ამ 25 წლის განმავლობაში ვერ მოახერხეთ ის, რომ გლეხკაცისათვის რაიმე მხარდაჭერი ღონეს და გაუკეთებინა. იგი არ არის უზრუნველყოფილი არც ტექნიკით, არც სარწყავი სისტემებით, არც აგრო და ზოოვეთ მომსახურებით. და მისი მდგომარეობა ძალიან მძიმეა. აი ამან წარმოშვა სწორედ 2005 წლიდან ის, რომ ქართულ გლეხობას თითქოს არაფერი არ შეუძლია და მხოლოდ უცხოელებშია გადარჩენა. მსგავსი ვითარება საქართველოში იყო მე-19 საუკუნის ბოლოს. როცაც ილია ჭავჭავაძე მას დაასაბუთა, რომ ეს არის არასწორი და პრაქტიკულად განაცხადა, რომ იმედის დამყარება გადამთიელებს ეს ფუჭი მცდელობაა, ეს ნამდვილად ფუჭი მცდელობაა. ჩვენ გავასხვისებთ რაღაც გარკვეული, ესე იგი, რეგულაციებით ამიწას, მაგრამ ხელისუფლება მანამდე დაგვიდოს, რამდენად არის ეს უზრუნველყოფილი, ესე იგი, ეკონომიკური და სხვა საექსპერტო, ესე იგი, მასალებით. მე მაინტერესებს, აქვს თუ არა ხელისუფლებას მომზადებული ამ კანონის პროექტთან ერთად ის ინვესტიციები, რომლებიც მოდის, ვთქვათ, სოფლის მეურნეობაში.
გაკეთებულია მისი ეფექტიანობა, შედარებულია იმ კაპიტალ დაბანდებასთან, იმ ინვესტიციასთან, რომელსაც ქართველი კაცი დებს მიწაში. მიწის გაყიდვა ეს ინვესტიცია არ არის, მიწის ინვესტიცია არის ის, რასაც დებ ამ მიწაში. აი ასეთი რამ ამ დოკუმენტიდან არ ჩანს. ეს დოკუმენტი არის რაღაც ფრაგმენტულად გაკეთებული რაღაც ამოგლეჯილი საკითხებით, რომელსაც კიდევ ერთხელ ვამბობ, ესე იგი სერიოზული პრობლემები მოყვება. მე მქონდა პატივი ბატონ თენგიზ დიხამენჯიასთან ერთად, აი აქ, აი ამ ტრიბუნიდან მიმემართა ქართული საზოგადოებისათვის, როდესაც 150-ზე მეტმა საქართველოს პარლამენტის წევრმა, რომელმაც მიიღეს კონსტიტუცია და ხელი მოაწერეს კონსტიტუციას, მიმართა გაგვეკეთებინა საქართველოს პრეზიდენტისათვის, პარლამენტის თავმჯდომარისათვის და ქართული საზოგადოებისათვის, იუსტიციის მინისტრისათვის, იმ გადაწყვეტილებების შესახებ, რომელიც საკონსტიტუციო სასამართლომ მიიღო იმ მუხლების გაუქმებასთან დაკავშირებით, რომლებიც უცხოელებს უზღუდავდა, ესე იგი, ანუ გარკვეულ რეგულაციის ქვეშ აქცევდა მათ მიწის საკუთრებასთან მიმართებაში. და საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს იმ განჩინებასთან დაკავშირებით, რომელმაც მორატორიუმის მოქმედება შეაჩერა საქართველოს რესპუბლიკაში. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს იყო ორი არასწორი, არასამართლიანი გადაწყვეტილება საკონსტიტუციო სასამართლოში. საკონსტიტუციო სასამართლო პრაქტიკულად ამტკიცებდა, რომ თითქოს ეს ყველაფერი წერია საქართველოს კონსტიტუციაში, ხოლო ჩვენ, ვინამაც შევქმნით საქართველოს კონსტიტუცია, განვაცხადეთ, რომ ჩვენ ასეთი რამ არ დაგვიწერია და არც არ დაგვიწერია. ეს არის სერიოზული 115 გვერდიანი ნაშრომი, რომელიც დაგზავნილია და აი ორშაბათს გადის ერთი თვე, მის შემდეგ რაც ეს დაუგზავნეთ, ესე იგი, პრეზიდენტს, პარლამენტს, პრემიერ-მინისტრს, იუსტიციის სამინისტროს. ჩვენ ველოდებით მათგან პასუხს. თორე ჩვენ ეს 150 დეპუტატი, რომელმაც ხელი მოაწერეთ საქართველოს კონსტიტუციას, რა თქმა უნდა გულისხმობ იმ პერიოდის პარლამენტს, დავიწყებთ აუცილებლად აქტიურ მოქმედებას. ისევე რომ მე გეტყვით ამაზე, მე ეს უკვე გუშინ ორჯერ ვიყავი სხვადასხვა ტელევიზიაში, ობიექტივზე და შემდეგ კავკასიაზე, მანამდე პალიტრაში, კავკასიაზე და კიდევ ორჯერ ობიექტივზე. მიხეილ ჯიბუტთან ვიყავი მიწვეული კიდევ ერთ ეკონომიკურ გადაცემაში და აი გუშინ ბონდო მძინარაშვილთან, აკუბარდიასთან ორჯერ და პალიტრაში. ხო, ახლა ვიგიპასუხებთ მე. ჩვენ იცით, რომ პირველად ავსტრიელმა მოქალაქემ გაასაჩივრა საქართველოს პარლამენტის ის ნორმა, რომელიც უცხოელებთან მიმართებაში იყო, ხოლო მეორეჯერ დანიელმა მოქალაქემ. მე ვაცხადებ, იმ ხალხმა რაც გააკეთეს, თავიანთი ინტერესიდან გამომდინარე გააკეთეს. მაგრამ მე, ჩემი ნაციონალური სახელმწიფო მარდა, ჩემი კანონმდებლობა მიწაზე უნდა იყოს იმ სტრუქტურით, რომელიც ჩემ ინტერესებს ეხება. ბოლოს და ბოლოს დღევანდელ ხელისუფლებას ვეუნები, კეთილინებ და ზუსტად ის კანონმდებლობა მივიღოთ უცხოელებთან მიმართებაში, როგორც აქ ავსტრიას. ავსტრია არ მოგწონთ, მივიღოთ ზუსტად ის კანონმდებლობა, როგორც აქ დანიას. აბა ჩადი და ერთი კვადრატული მეტრი მიწაიღეთ. იქ არის ისეთი მოთხოვნები და იქ არის ისეთი რეგულაციები, რომლებიც ასე ადვილად არ გაყიდინებს მიწას. ყველაზე დიდი საფრთხე, რაც ამ კანონის პროექტში არის, არის ის, რომ განუსაზღვრელი რაოდენობით შეუძლიათ მიწის შეძენა იურიდიულ პირებს. მთელი მსოფლიო, მთელი დასავლური სამყარო უარყოფითადაა განწყობილი იურიდიული პირებისთვის მიწის საკუთრებაში გადაცემაზე. იმიტომ რომ აქ უზარმაზარი საფრთხეებია და რომ დანარჩენ საფრთხეებს თავი დავანებოთ, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საფრთხე არის სპეკულაცია. დღეს უზარმაზარი მოთხოვნა აფრიკის ნაყოფიერ მიწებზე, უკრაინის მიწებზე. და რატომ? ეს იურიდიული პირები ყიდულობენ მას, აყოვნებენ და როგორც კი ფასი აიწევს, შემდეგ კიდია.
ჩვენ ამის საშუალება არ აქვს. საქართველოში სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწა აუცილებლად უნდა იყოს დანიშნულების სამებრ გამოყენებული. Რომ იქ უცხოელი, აი მაგალითად გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკა გეუბნება ასეთ რამეს. თქვენ, რომელსაც გსურთ მიწის შეზღიდვა, უნდა წარმომიდგინოთ ამ სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწაზე სამოქმედო საინვესტიციო გეგმა, რომელიც სრულ შესაბამისობაში უნდა იყოს გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკის სოციალურ, ეკონომიკურ და პოლიტიკურ ინტერესებთან. ჩვენ რას ვთხოვთ დღევანდელ ხელისუფლებას? ჩვენ ვთხოვთ იმას, რომ საბჭო, რომელსაც ისინი ქმნიან, რომელმაც უნდა განიხილოს უცხოელის მიერ შემოტანილი წინადადება მიწის შესყიდვასთან დაკავშირებით, მან აუცილებლად უნდა წარმოადგინოს აი ამ მიწაზე სამოქმედო საინვესტიციო გეგმა, რომელიც ასევე სრულ შესაბამისობაში უნდა იყოს საქართველოს სოციალურ, ეკონომიკურ და სასურსათო უსაფრთხოების ამოცანებთან და ინტერესებთან. კი, მაგრამ მან ეს მიწა აიღოს, გააჩეროს, ხელი არ მოკიდოს. Მე ხომ კატასტროფის წინაშე ვდგები. Მე ხომ დღეს 80%-ით იმპორტზე ვარ მიმული. 80%-ით იმპორტზე ვარ მიმული და გაერო ფაომ ყველამ გააკეთეს განცხადება 2009 წელს უკვე, რომ სოფლიოში იაფის აკვების ეპოქა დასრულდა. ჩვენ აგერ უზარმაზარი აკფლაცია გველოდება. ეს არის ფასების და რა ქვია სურსაძე. ჩვენ ასეთი ერთი გადავიტანეთ. ეხლა ასეთი საფრთხის წინაშე ვდგევართ. ჩვენ აი ეს საკითხები უნდა გავითვალისწინოთ. ამერიკის შეერთებული შტატებში უცხოელებზე გასხვესებულია მხოლოდ და მხოლოდ სასოფლო-სამეურნეო მიწის ფონდის 0.7%. რა, იქ არ არის მიწის ყიდვა გაყიდვა? მაგრამ იქ არის მოთხოვნები, რომელსაც უნდა უპასუხოს უცხოელმა. ხოლო რაც შეეხება ეგრეთ წოდებულ ყვადაღებულ თემას, თითქოს ინვესტიციებს, მინდა განაცხადო, რომ სოფლის მეურნეობა ყველაზე არაინვესტიცია ტევადი დარგია. იმ 3 მილიონ ჰექტარში სულთან ინვესტიცია ტევადი 300,000 ჰექტარი, ანუ მისი 10%. ხოლო საქართველოს სოფლის მეურნეობის დღევანდელი მდგომარეობა, დანაწევრებული საწარმოო ბაზა და ქუცმაცებული შემოვლადო მიწის ფონდი არის ძლევა იმ საშუალებას, რომ ჩვენ სხვილ მასშტაბიანი ინვესტიციები მივიღოთ. ვერ მოვერევით ამას ჩვენ. ჩვენ გასახორციელებელი გვაქვს ძალიან დიდი ამოცანები. უკრაინა ვახსენე. უკრაინას 2013 წლის 1 იანვრამდე ჰქონდა მორატორიუმი გამოცხადებული. როგორც კი ეს ვადა გავიდა, 3 იანვარს ხელახლა გააგრძელა ეს მორატორიუმი. უცხოელებთან მიმართებაში უნდა გამოვიყენოთ ის აპრობირებული წესი, რომელიც მთელ მსოფლიო გამოიყენებს და ამის პრაქტიკა არსებობს. ეს არის გრძელვადიანი გასხვისებადი იჯარა. უცხოელ შეუძლია აიღოს 50 წლამდე მიწა იჯარით და თუ ის 20 წლის შემდეგ გადაწყვიტავს, რომ იქ საქმიანობა არ უნდა, მას უფლება აქვს იჯარის სარგებლობის უფლება გაასხვისოს. ეს მიღებული ნორმა, ამის რეკომენდაციებიც კი არსებობს ევროკავშირიდან. არ გვინდა ჩვენ აი ესეთი რამეები, რომლებიც ესე იგი წინააღმდეგობაში მოიყვანს საქართველოს ხელისუფლებას ქართველი ხალხის ხედვასთან. ო, ეხლა აი ზვიადი ჩაიკითხავს ამას. ზვიადი ჩაიკითხავს ამ მე ერთ რამეს ვიტყვი. ერთადერთ რამეს ვიტყვი, რომ ჩვენ მიგვაჩნიათ, აი ამ საკითხზე მუშაობს ქვეყანაში ძალიან ცნობილი მეცნიერები და ამ პროცესში ჩართულია უზენაის საბჭოს დეპუტატების უმრავლესობა და საქართველოს 92-95 წლების პარლამენტის წევრები, რომლებმაც კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ ხელი მოაწერენ საქართველოს კონსტიტუციის მიღებას. ისევე როგორც უზენაის საბჭოს წევრებმა, მათ შორისმაც ხელი მოაწერეს საქართველოს დამოუკიდებლობის აქტს. ჩვენ აუცილებლად დავიწყებთ შესაბამის ღონისძიებებს, გამოსვლებს, მიტინგებს საქართველოს პარლამენტის წინ ამ საკითხთან დაკავშირებით. და ამ ჩვენს ღონისძიებას შეუერთდებიან და უერთდებიან არამარტო ახალგაზრდები, არამედ სხვა საზოგადოებრივი და პოლიტიკური ორგანიზაციები. უცხოელის მიერ საქართველოს სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის შეძენა დაახლოებულია მინიმუმ 5 და მთავრობის შესაბამისი სტრუქტურის გადაწყვეტილებით მაქსიმუმ 50-100 ჰექტარის ოდენობით.
B. სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწა შეიძლება გამოყენებული იქნეს მხოლოდ სასოფლო სამეურნეო დანიშნულებისავე, ისე რომ მისი ფუნქციონირება შეესაბამებოდეს საქართველოს სოციალურ-ეკონომიკური განვითარების გეგმას. G. საქართველოს სოფლის სამეურნეო დანიშნულების სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის შეძენა შეუძლია მხოლოდ საქართველოში რეგისტრირებულ მხოლოდ იმ კერძო სამართლის იურიდიულ პირს, მთავრობის შესაბამისი სტრუქტურის გადაწყვეტილებით მინიმუმ 10 და მაქსიმუმ 50 ასი ჰექტრის ოდენობით, რომელიც საქართველოს მოქალაქე წილობრივად ფლობს 50%-ზე მეტს. ამასთან მათ საკუთრება შეიძლება იყოს საქართველოში არსებულ სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ფონდის მხოლოდ 5%. D. უცხოელი, რომელსაც სურს საქართველოში სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის შეძენა, უნდა ცხოვრობდეს საქართველოში კანონიერად ბოლო 5 წლის განმავლობაში. წარმოადგინოს მიწაზე სამოქმედო საინვესტიციო გეგმა, რომელიც შესაბამისობაში უნდა იყოს საქართველოს სასოფლო უსაფრთხოების ინტერესებთან. ჰქონდეს სპეციალური სასოფლო სამეურნეო განათლება, სოფლად ცხოვრების და აგრარული შრომის ხუთწლიანი გამოცდილება. ფლობდეს სასოფლო სამეურნეო მიწის დანიშნულებისადმი გამოყენებისათვის საჭირო კაპიტალს. E. სასოფლო სამეურნეო მიწის გაყიდვა თავისუფალია მხოლოდ სოფლის მეურნის სტატუსის მქონე პირებს შორის. V. სახელმწიფო საზღვრის 5 ან 10 კილომეტრიან ზოლში სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის გასხვისება დაუშვებელია. Z. საქართველოს მთავრობასთან შეიქმნას მიწის დაცვის ტრიბუნალი, რომელიც განიხილავს უცხო ქვეყნის მოქალაქეების მიერ სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის შესყიდვის, იჯარით აღებისა და მიწის კატეგორიის შეცვლის სურვილთა ყოველ კონკრეტულ განცხადებას და მიიღებს შესაბამის გადაწყვეტილებას.